სოფო, ესე იგი, რამდენ ადამიანს უფიქრია, უზრუნია, მომდომებია, რომ იცხოვროს ჯანსაღად, იკვებოს ჯანსაღად და თუ ჩვენ ჯანსაღი ცხოვრების წესზე საუბრობთ, ალბათ თანხმდებით იმაზე, რომ აუცილებელია სწორედ კვება ჯანსაღი და თუ რას გულისხმობს ჯანსაღი კვება და რამდენად სწორად იკვებები ჯანსაღად, ხანდახან ჩვენ რაც გვინდა იმას ჩვენ და გონია რომ ეს არის ჯანსაღი. შეიძლება ძალიანაც გვინდოდეს რომ სწორი იყოს და ჩვენ არასწორად ვაკეთებდეთ და ყოველთვის საჭიროა ჩართოთ პროფესიონალი, სწორედ ამაზე გვესაუბრება ჩვენი სტუმარი, რომელიც წარდგინასაც ჩვენ დაგიცნობთ. და ესე იგი მე თან გადავამოწმებ ჩვენს საუბარში მე რამდენად სწორად ვიკვებები და სწორად ვცხოვრობ. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შეიძლება ჩვენ დავფიქრდეთ იმაზე, რომ ტრაფიკოების ობიექტებს ნაკლებად ვაკითხავთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ სწორად ვიკვებები და ჯანსაღად. ახლა მე ავიღებ წყალს, დავლევ. და ახლა გავარკვევთ, რომ მართლა სწორია თუ არა, ხშირად წყლის მიღება და დიდი დოზის მიღება თუ შეიძლება მითია და არასწორს ვაკეთებდეთ. მოკლედ, მითია თუ რეალობა. შემოგვერთა სტუმარი, ენდოკრინოლოგი, ნუტრიციოლოგი ნაია ლატარია. ნაია, დილომშვიდობისა, მადლობა სტუმრობისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა და მე ერთის მხრივ მახარებს, რომ ბოლო პერიოდში თითქოს შეიცვალა მიდგომა და ბევრი ადამიანი ცდილობს ყოველ შემთხვევაში, რომ იცხოვროს ჯანსაღად, იცხოვროს სწორად და იკვებოს სწორად. მაგრამ აქვე ვიტყვია, ჩემ თავზე ვიტყვი, რომ მე ძალიან ცდილობ ამას, მაგრამ ეს არ ვიცი მართალია თუ თავს ვიმართლებ ხოლმე, რომ რეჟიმის გამო შეიძლება ვერ ვახერხებდე. მოდი დავიწყო პირველ რიგში, აი რას ნიშნავს ჯანსაღი კვება, ჯანსაღი ცხოვრება, სწორი კვება, აი რას გულისხმობს საწყისში, რომელიც ჩვენ განვაფთოროთ და გავშალოთ უფრო ეს თემა. დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის, მოსალმები მაყურებელს. ჯანსაღი კვება ნიშნავს ორგანიზმის მომარაგებას ყველა საჭირო მაკროელემენტებით, როგორიც არის ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, ეს არის ჩვენი ორგანიზმის საშენი მასალა და მიკროელემენტებით, როგორიც არის ვიტამინები და მინერალები. ამიტომ კვება უნდა იყოს ბალანსირებული და რაც შეიძლება მრავალფეროვანი. რა თქმა უნდა, კი შეიძლება იყოს გამონაკლისები, როდესაც ადამიანი მიმართავს ვეგეტარიანულ ან ვეგანურ კვებას, მაგრამ ამ კვების ფარგლებში შეიძლება იყოს სრულყოფილი და დაბალანსებული, იმიტომ რომ ყველა მაკრო და მიკროჯგუფი მიიღოს ადამიანმა. ამიტომ როგორც თქვენ ანუ ეთერამდე აღნიშნეთ, რომ რაღაცის ამოღება არ ნიშნავს ჯანსაღი კვებას, ეს მართალი არის, იმიტომ რომ კი შეიძლება ჩვენ რაღაცა პროდუქტები ამოვიღოთ, რომელიც ეგრეთ წოდებული არაჯანსაღი სახელით არის ცნობილი, მაგრამ ჯანსაღად მაინც არ ვიკვებებოდი. კი ბატონო, აი ის ფაქტი, რაც ეხან მე მოვახდინე, ესე იგი პირდაპირ ეს ილუსტრაცია და ყოველივე აღწლები აქვს ვცდილობ რომ უზმოზე ვიღებ წყალს და დღის განმავლობაში ვცდილობ მივიღო წყალი. ამ ბოლო დროს მოვისმენისით რომ ეს არაფერი საცარგებლო არ არის, დღეში რაღაც 2 ლიტრად ლიტრა ნახევარი, რამდენად კარგია წყალი და აუცილებელია თუ არ კონკრეტული დოზის მიიღება. თუ ისეს როგორ უნდა ვაკონტროლო დაუშვოთ წყალი, მივიღოთ, არ მივიღოთ, როგორ მივიღოთ, ჭამის დროს, ჭამის მერე, რაღაც ესეც სული ცვლება და რეალურად მე რო უსმენდა ინტერესები, ვიღარ გავიგე რომელია სწორი. წყალი ცალსახად არის ძალიან კარგი ჩვენი ორგანიზმისთვის. იცვლება მიდგომები, იმიტომ რომ სამწუხარო ჯერ არ არის რაღაც ისეთი მტკიცებულებითი ბაზა, რომელიც გვეტყვის, რომ ადამიანისთვის არის რაღაცა კონკრეტული რაოდენობა წყლის საჭირო. ჰარვარდს თუ დაუჯერებთ, ჰარვარდი მოგვიწოდებს ქალებს 2 ლიტრი და 700 მილილიტრი დავლიოთ, მამაკაცებს 3 ლიტრი და 700 მილილიტრი დღის განმავლობაში. კი, აქ არის, ну, სითხე მთლიანად ითვლება, შეიძლება ეს რაოდენობა სუფთა წყლითაც მიიღოთ, ჩაითაც მიიღოთ, წუნიანები მიიღოთ. ხო, აქ მარტო სუფთა წყალზე რა თქმა უნდა არ არის საუბარი. ასევე არის წონის მიხედვით განაწილება ასაკობრივ ჯგუფებში 35 მილილიტრი დაახლოებით 20 წლამდე ასაკში, 30-დან 50-მდე 30 მილილიტრი და მე ცოტა უფრო ნაკლები. და ალბათ აქ კიდევ გასათვალისწინებელია ის, რომ რაიმე თანხლებ დაავადებები არ ქონდეს ადამიანს, რომ ეს წყლის რაოდენობა შესაბამისად განსაზღვროთ. დიახ, ეს გასათვალისწინებელი არის. წყალი მნიშვნელოვანი არის ასევე, იმიტომ რომ წყალში ხსნადი ვიტამინები ვერ შეიწოვება, მნიშვნელოვანია ნაწლავების მწყობში მუშაობისთვის და მეც პირადად დილას ყოველთვის ვიწყებ 1 ან 2 ჭიქა წყლით. აი შემოხედეთ რაღაცა ერთო კონდო მივუყურე. ამიტომ წყალი ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ოთახის ტემპერატურის წყალი იქნება ცოტა შეთბილებული თუ ვისაც როგორ უყვარს, დიახ. ხო, ეს მე ვიცოდი რომ აუცილებელია ოთახის ტემპერატურა და საზიანოა ცივი და ახალი წყალი. არა, არსად არ არავის არ დაუმტკიცებია რომ რომელიმე წყალი როგორ გეკომფორტულებად მოგწონ, თავარი არ იყოს ძალიან ცხელი, რომ არ მოხდეს ლორწოვანის დაწვა, როგორც პირის ღრუსი, ასევე საყლაპავის და უკვე იქ შემდგომ ეროზია და წყლული არ განვითარდეს. ასევე ჩვენ გვემართება, რომ ხანდახან ეს უბრალოდ მოუკვეთავთ რაღაცას, იმიტომ რომ გვიშლეს არ ვაკეთე და ამოვიღებ და გონია რომ რაღაცას უკვე შევეხეთ გარკვეულწილად, რომ ეს კარგია. მაგალითად კბილეული, ნუ
ალბათ ქვენია ბევრისგან თკბილეული არ ვარგა საზიანო ბევრი და ხანდახან ამის გამო რომ შესაძლოა არ ვარგოდეს საერთოდ ვიღებთ. თკბილეული საჭიროა თუ არა, უნდა მივიღოთ თუ არა და რა შემთხვევაში შეიძლება ის იყოს საზიანო ან პირიქით საჭირო და აუცილებელი. ანუ თკბილეული ძირითადად შემადგენელი ინგრედიენტი შაქარი. მე მიყვარს იმაზე საუბრობ ძირითადად. შაქარი რა თქმა უნდა ორგანიზმისთვის საზიანო არის თუ მას ჭარბი რაოდენობით მოვიხმართ. ჯანსაღი კვების პირამიდაში დამატებითი შაქარი, ამიტომ აქ მე და გამომარტო შაქარი ბუნებრივად შედის ნახშირწყლოვან პროდუქტებში, ანუ გლუკოზა, რაც ცნობილი არის და ფრუქტოზა, ხილში, ბოსტნეულში და ნახშირწყლებში, ამიტომ ჩვენ მას ვიღებთ, მაგრამ დამატებითი შაქარი, ეგრეთ წოდებული სუკროზა, სუფრის შაქარი, რომელიც შედის კბილეულში, ეს უნდა მივიღოთ ქალებმა 24 გრამი დღიურად და მამაკაცებმა 34 გრამი დღე, ანუ 6 ჩაის ჩაისკოვზე ქალების შემთხვევაში და მამაკაცების შემთხვევაში 9 ჩაისკოვზე ნება დართული არის. ეს ძალიან კარგი არის, ნუ შაქრის ამოღებით ორგანიზმს საერთოდ არაფერი არ დაუშავდება. განსხვავებით მარილისგან, იმიტომ მარილი ნატრიუმის ქლორიდი არის და ეგ ნატრიუმის გვჭირდება და ქლორიდის, მაგრამ შაქრის სრულად ამოღებით არაფერი არ უშავდება. ოღონდ გავითვალისწინოთ ფსიქოლოგიური მდგომარეობას და მიდგომას. თუ ადამიანის გააზრებული არჩევანი არის როგორც თქვენ და არ გაწუხებთ, ეს ძალიან კარგი არის, მაგრამ თუ ტკბილეული ხო შაქარი შეიძლება თქვენ შაქარი ამოღებული არ არის. არა, მე ნახეთ რა გულისხმობ, სწორად იმიტომაც რომ შეიძლება, ნუ ჩემი მიდგომაა და შესაძლოა ასეთი ხალ ბევრი გვისმენს და ამიტომ ვაფიქსირებ ჩემსაც და თქვენი პასუხი კარგი იქნება. სწორად იმიტომაც რომ მიყვართ ეს ერთ ტკბილეული და შეიძლება დღის განმავლობაში რაღაც ხო შოკოლადი იქნება თუ დამცხვერი მივიღო, ამიტომ დავუშვათ ჩაიში, ყავაში, არ ყრი შაქარს. მაგრამ რაღაც დღის განმავლობაში უნდა დავუშვათ არ ვიღებ. დიახ, და ეს არის სწორად ეს გაუთვისნებიერების მიდგომა. ანუ თქვენ უნდა გაიაზროთ რომ დესერტი ნებას თუ ასე შემდეგ ნუ რაღაცა სახის ტკბილეული ორცხობლა ის ასევე შაქარ შეიძლება მაგრამ იქ ხო აღარ ვიღებ და ამიტომ ის კი ეს კარგი არის მაგრამ თქვენ შაქარს მაინც იღებთ გარდა ხო დესერტების ბოსტნეულიდან მიიღო ეს შაქარი ხო მაგრამ ეგ ბუნებრივი შაქარია რომელიც უნდა იყოს აქ არის საუბარი დამატებითი შაქრი დამზადა მარტივად რომ ვთქვა ხო ანუ ამას ყველა დამატებითი შაქარი აი სუფრის თეთრი შაქარი ანუ თქვენ ხა ჩაიში ჩაიყარეთ თუ ვიღაცამ დესერტში ჩაი გააკეთა თუ რავი შოკოლადში ამას არანაირი განსხვავება არ აქვს თქვენ რო არამატებთ ცალკე თქვენს ჩაის ჭიქაში ყავის ჭიქაში ეს კარგი არის მაგრამ არ არის საკმარისი მაგრამ არ აქვს ამღებული ხო ანუ ჯანსაღი კვება გულისხმობს იმას რომ უნდა იყოს ბალანსირებული კვება ხო რას ნიშნავს ბალანსირებული კვება და მოდით ზოგადად მაყურებელს ავუხსნათ თუ რას ნიშნავს ჯანსაღი კვება როგორი არის მისი წესი ასე ვთქვათ რამდენად მნიშვნელოვანია საუზმე ამ პროცესში და ასევე ალბათ სეზონურადაც თუ ვისაუბრებთ ამ ყოლაფრის შესახებ, ესეც კარგი იქნება, რომ რჩევები მივცეთ ჩვენს მაყურებელს. ისე არაფერს მოუხდებ ეთერში წყლის დალევა, როგორც ამსაუბარს. გისმენთ? ბალანსებული კვება ნიშნავს, რომ ერთ თეფშზე, ეს საუზმე იქნება, სადილი იქნება თუ ვახშამი იქნება, უნდა მქონდეს ყველა ჯგუფი პროდუქტის. ანუ ცილა, რომლის სახეობები არის მაგალითად ხორცი, ან თევზი, ან ყველი, ან კვერცხი, ან რძის პროდუქტები, ნახშირწყლების ჯგუფი უნდა მქონდეს, ძალიან უყვართ პურის ამოღება და რატომღაც პირველ რიგში თვლიან, რომ ჯანსაღი კვება არის პურის ამოღება, არა, ანუ შეიძლება იყოს პურიც, როგორც ნახშირწყლის სახე, უმჯობესია ცეხვილ პურს მივანიჭოთ უპირატესობებით და ბოჭკო შეიძლება მეტიოდენობით, ასევე ბურღულეული კულტურები, ეს შეიძლება იყოს ციციბურა, შეიძლება იყოს ბრინჯი, რომელიც უმჯობესია ველური იყოს და არა თეთრი რაფინირებული ბრინჯი, შეიძლება იყოს იგივე პასტას ჯგუფის, ანუ მაკარონის ნაწარმი, ოღონდ აქაც უმჯობესია იყოს მაღალი ხარისხის და ცეხვილი და ისეთი აი სემოლინათი მაგალითად დამზადებას ეს ნამდვილად იტალიელები როგორ მაკარონსაც მიირთმევენ და ნუ სხვა ეხა ბურღულეული შეიძლება იყოს კინოა კიდე და ბევრი არის ქერი ფეტვი ასე შემდეგ ვის რა უყვარს მჭადი ღომი რომელიც არის მოდეთ ქართულ რეალობაში ვისაუბროთ და ბოსტნეული აუცილებლად დიახ სამიგინდა კი კი ძანუ ბოსტნეული აუცილებლად რომელიც ცოტა რთული არის, მაგრამ უმჯობესია რაც შეიძლება ფერადი იყოს, რაც შეიძლება აი იკვებე ცისარტყელა არის ასეთი პრინციპი, მაგრამ თუნდაც არ იყოს ამისი საშუალება, რაღაცა სახის ერთი სახეობა მაინც რო იყოს იმ კვებაზე ბოსტნეული, მაგალითად პომიდორი გაქვთ სახში, ან კიტრი არის, ან ბულგარული წიწაკა არის, სასურველი ერთი მაინც იყოს. ერთი მაინც უნდა იყოს, სტაფილო კომბოსტო ერთი სახეობის მაინც. ბოსტნეული, ცოცხლად
თუ შეიძლება ჩვენ თუ საკვებში მოთუშულს ან უკვე დამზადებულს მივიღოთ, ესე ჩაგვითვლება თუ სასურველი ცოცხალი იყოს. ყველანაირი ჩაითვლება. ერთადერთი უნდა გავითვალისწინოთ, რომ მოხარშვის დროს ბოსტნეულის ვიტამინები გადადის იმ სითხეში, ამიტომ თუ წვნიანი სახით მივირთმევთ უკვე იმ ვიტამინებს ჩვენ ვიღებთ. დიახ, რაც შეეხება ბოსტნეულს, თუ ადამიანს აქვს ნაწლავებთან დაკავშირებული პრობლემები და გადამუშავება უჭირს, უმჯობესია იყოს თერმულა დამუშავება. აი საუზმეო ახსენეთ ჩვენ, რომელიც მე ძალიან მიყვარს, უნდა თქვა და ფაქტობრივად რომელსაც არ ნოდგებოდეს საუზმის დროს ვიტოვებ და ესეც მსმენია მე და თქვენთან გადავამოწმებ, რომ საუზმე ზოგი ამას რა აუცილებელია, ზოგი ამას საჭიროა, სასურველია და ამ შემდეგ. რეალურად ესეც ინდივიდუალურია ადამიანზე გამოდინარე, თუ საუზმე ესეთი ოქროს წესია რომ უნდა ვისაუზმოთ. მოდით გამოვიტოთ ხა საუზმე. არის ხოლმე ადამიანი მაგათა დილით 7 საათზე დგება, რომ მიდის სამსახურში, მაგრამ 9-მდე არ უნდა რომ ჭამოს და ხო, შეუძლია ისაუზმოს 9 საათზე და 10 საათზე. მაგრამ გარკვეული კვება უნდა იყოს დღის პირველ მონაკვეთში, იმიტომ რომ კვლევები შეერი არ უნდა იყოს და კვლევებით დამტკიცდა კიდეც, რომ ის ადამიანები, ვინც საუზმობენ, მათ უკეთესი ნივთიერებათა ცვლა აქვთ და უფრო დაჩქარებული არის კალორიული ცვლა დღის განმავლობაში, განსხვავებით იმ თან ვინც არ საუზმობს და აი დღის განმავლობაში რამდენჯერ უნდა იკვებოს ადამიანმა. ახლა განსაკუთრებით ადამიანები, რომლებიც დაკავებულები არიან, მუშაობენ, შეიძლება დღეში 4-ჯერ 5-ჯერ ვერ მოახერხონ ფიზიკურად, ხო, რომ იკვებოს. ასეთ დროს რა ხერხს, რა მეთოდს უნდა მიმართონ, რომ არ გამოიფიტოს მისი ორგანიზმი და იყოს ჯანსაღად, ასე ვთქვათ, შედგენილი მისი კვების რაციონი და აკმაყოფილებდეს ყველა იმ მოთხოვნას, რაც საჭირო არის ორგანიზმს ისთვის, რომ შეივსოს იგივე მიკრომაკროელემენტებით და ასე შემდეგ. ყველა საჭიროა, რომ დაახლოებით ერთი კითხვა, რომ ერთად გასცეთ პასუხი და თუ ეს ახერხებს ადამიანია, რა შეუძლებელი უნდა იყოს რამდენ საათში ერთხელ ის თუ არის რეკომენდირებული დაუშვა და ყველა კვება აუცილებლად ვერ კარგად დანაკრებოს, თუ შეიძლება უბრალოდ ხილია რაღაცა რის ნაწარმი იყოს. არა, კითხვა უცებ გითხარით, მაგრამ თქვენ გაგცეთ პასუხი. ხო, დაკავშირებული კითხვები არის ესენი ერთმანეთთან. პირველში ვიტყვი, რომ ის მითი, რომ აუცილებლად ადამიანს ღეში 5-ჯერ 6-ჯერ უნდა ეკვება, დამსხროული არის და ახლა ეს არ მიიჩნევა ნამდვილად. თუ აქვს ადამიანს დრო და გაანაწილებს თავის რაციონს, კი ბატონო, მთავარია თუ წონის კონტროლი უნდა კალორიულ იმაში ჩაჯდეს და 6 კვებით რაღაცა კალორიული სიჭარბე არ გამოიწვიოს. მინიმუმ დღეში 2 ძირითადი კვება პრინციპში საკმარისი არის და შეიძლება რომ ერთი წახემსება დაემატოს და ის წახემსებაც, აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, შეიძლება იყოს ხილით. ოღონდ ხილთან ერთად მე ყოველთვის რაღაცა ცილას დავაჯგუფებდი და შეიძლება იყოს თხილეული მაგალითად, რაღაცა მცირე ოდენობა დაახლოებით 20 გრამზეა საუბარი. შეიძლება ერთნაირი ყველი მიატანოს, შეიძლება სენდვიჩი გაკეთდეს და მთავარია ყველანაირი ამას ძირითად კვებას დავარქვეთ, უცახემსებას იყოს გათვითცნობერებული და ამ ყველა ჯგუფს ჩვენ სენდვიჩი შეიძლება გავაკეთოთ და ნახშირწყალსაც შეიცავდეს, ბოსტნეულსაც და ცილასაც. ამიტომ რა ფორმით იქნება ეს, წვნიანი სახით თუ სენდვიჩის სახით, უკვე თვითონ ადამიანზე არის. და ბოდიში, ანუ დროის შუალედებზეც ვიტყვი. ნახეთ, არ არის ეს განსაზღვრული დრო, მაგრამ მე 4 საათზე მეტი შუალედის გაკეთებას არ ვურჩევ, იმიტომ რომ მე ძალიან შეიძლება მოგშივდე და უკვე შემდეგი კვება ვერ გააკონტროლოთ. დიახ, წეღან თქვენ ახსენეთ საუბარში ნივთიერებათა ცვლა, რომლის მოწესრიგებულად მუშაობა მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ორგანიზმის ჯანმრთელობისთვის. მით უმეტეს მათთვის, ვისაც წონის კორექტირება სჭირდება, ასე ვთქვათ, და კორექცია. აქედან გამომდინარე, თქვენ როგორც ენდოკრინოლოგი სარწმუნებული ვარ, რამ კუთხითაც არაერთხელ მოგმართავენ ამ ჩივილებით, რომ ეს ზედმეტი და ჭარბი წონა, რომელიც სხვადასხვა დაავადებების საწყის შეიძლება აღმოჩნდეს, რომ დაიკლონ წონაში, ასე ვთქვათ, ხო? დიეტას შევეხოთ, იმიტომ რომ ჩვენთან ყოველ შემთხვევაში სხვაგან არ ვისით, მაგრამ ჩვენთან ერთზე თუ გაამართლა ამ დიეტამ, აუცილებლად მეორეც იგივე სიწერს. კუჯავას დიეტა კახას არ ჭირდება ნამდვილად. ხო და მე ეს გეკითხებით, იცით რომ რამდენად მიზან შეწონილი არის, რომ ეს სხვის მაგალითზე მიღებული შედეგით მოხიბლულებმა იგივე დიეტა ჩვენს თავზე მოვირგოთ, ასე ვთქვათ. მნიშვნელოვანია თუ არა ნუტრიციოლოგიის, ენდოკრინოლოგიის ჩართვა და გარკვეული ანალიზები კეთდება და იმის მიხედვით ხდება ამ დიეტის შედგენა, თუ როგორ არის სწორი დიეტის ჩამოყალიბება და დაწესება ადამიანისთვის.
პირველში დავიწყოთ იმით, რომ თვითონ სიტყვა დიეტა ქართულ რეალობაში ცოტა არასწორად არის გაგებული. დიეტა ნიშნავს ჯანსაღქვებას, რომელიც ცხოვრების წესი უნდა იყოს და მთელი ცხოვრება გაგრძელდეს. დიეტა რეალურად ისეთი დიეტა, ეხა შეიძლება ადამიანს კონკრეტულად მწვავე პრობლემა ქონდეს, ან თირკმლის კუთხით, ან ნაწლავების კუთხით, ღვიძლის კუთხით, კუჭის კუთხით და ამ კუთხით დაინიშნოს რაღაცა მცირეხნიანი დიეტა, რომ მწვავე პროცესი ჩაცხრეს. ქრონიკულ ჯანსაღქვებაზე თუ ვსაუბრობთ, ეხა სხვისი დაცული დიეტა. შეიძლება კონკრეტულად გაამართლოს ვიღაცასთან თუ იგივე კალორია ჭირდება მასაც, მაგრამ ეს არის მხოლოდ წონაში კლებაზე თუ არის საუბარი და არა ორგანიზმის გაჯანსაღებაზე, იმიტომ რომ შეიძლება მას გარკვეული ვიტამინები და მიკროელემენტები ჭირდება და მეორე ადამიანს სულ სხვა ჭირდება. ამიტომ ყოველთვის ჯობია, რა თქმა უნდა, ჯერ მოხდეს სპეციალისტთან კონსულტაცია, აუცილებლად ანალიზებით მოხდეს ზოგადი მდგომარეობის შემოწმება, იმიტომ შეიძლება თვითონ პაციენტს ჰქონდეს მაგალითად ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონული დისბალანსი და დაიცვას დიეტა, მაგრამ ვერ დაიკლოს წონაში, იმიტომ ჰორმონები არ არის ნორმაში და ამას ჭირდება სპეციალისტის მიერ პარალელურად მკურნალობის დანიშნა. დიახ, მედიკამენტოზური მკურნალობა, რომ ჰორმონები დასტაბილურდეს, ასევე პანკრეასის დონის გამოკლება, ქოლესტერინის დონე არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ მაშინ აჯერიცხიმების შემცველობა და ასევე უჯერიცხიმების შემცველობა რაციონში უნდა შეიზღუდოს, მაგრამ აქვე გამარტავ განსაკუთრებით გოგონებს და ბიჭებს ისეთ პუბერტატის ასაკში, ცხიმებს ნუამოიღებენ რაციონიდან ისეთ სწრაფი კლების მიზნით, რადგან ეს უკვე შემდგომ სასქესო ჰორმონების დისბალანსს იწვევს და გარკვეული პრობლემების გამაპირობებელია. ნაია, და ერთი კიდევ ესეც რეებიც მსმენია, ხან ვითვალისწინებ, ხან ვსილობთ თქვენთან გადავამოწმოთ. ჩვენ დღესაც აღნიშნეთ და ცხადია ამაზე ძალიან ხშირად მოგვიწოდება, რომ ხილი და ბოსტნეული ამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის. თუმცა მე მსმენია, რომ რაღაც ხილი უნდა ჭამო კვებამდე რაღაც ერთ საათი და ადრე, იქ ბოსტნეული საღამოს არ შეიძლება. რეალურად აქვს თუ არა, თუ სწორად კვებაზე ვსაუბრობთ, თავისი დრო ხილს, ნუ ბოსტნეულზე უკვე ვისაუბრეთ და თუ შეგვიძლია ნებისმიერ დროს მივრთოთ, ჭამის მერე იქნება თუ ჭამის დროს თუ გვიან თუ დილას თუ ასე შემდეგ. და აქვე გავაგრძელებ იმასაც, რომ ალბათ მნიშვნელოვანია ისიც უთხრათ მაყურებელს, როდის უნდა დაასრულოს ბოლო ულუფის მიღება, ძილამდე რამდენი საათით ადრე? ხო, და ესეც ბოლო კვება უნდა იყოს დაძინებამდე 4 საათით ადრე, ეს 6-ის მერე არ ჭამა თუ ხა 10 საათზე იძინებს ადამიანი, კი ბატონო, მაგრამ თუ ხა პირველ და 2 საათზე იძინებს, მაშინ 8 საათი უნდა იყოს ესე თქვა საბოლოო წერტილი. და ხილის მიღება? და ხილი უმჯობესია სხვათა შორის ან ცალკე კვებაზე, როგორც თქვი, ცილასთან ერთად და რაღაცა ცხიმის პატარა შემცველობასთან ერთად, და ასევე საჭმლის შემდეგაც შეიძლება, არ არის აუცილებელი ჭამამდე 1 საათით ადრე, პირიქით ხილი ბუნებრივ შაქარს შეიცავს, გარკვეულ დუღილის პროცესებს იწვევს და მე პირადად არ ვურჩევ პაციენტებს ვახშამზე მიირთვან ხილი და ვახშამზე არც დიდად უმბოსნეულს არ ვურჩევ, იმიტომ რომ ამ ბოჭკოების გადამუშავება ცოტა რთული არის ორგანიზმისთვის და ძილში არ უნდა დახარჯოს ენერგია და უფრო ჯობია ბოჭკოთი ნაკლები საკვები მიიღოს. და ჩვენ საუბრის დასაზრულს უკვე იწურება, ფაქტობრივად ამწურულია ჩვენ სასაუბროდ, რომ მაგრამ მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხოთ, იმიტომ რომ ახლა დინმარხვის პერიოდი უკვე იწყება, მოახლოებულია და შესაბამისად გარკვეული საკვები შეზღუდულია ამ დროს, თუმცა რა თქმა უნდა ყოველს ჯანმრთელობის მიხედვით მოძღვარი კურთხევას აძლევს, თუ საჭიროა მისი ორგანიზმისთვის რომ მიიღოს მარხვის პერიოდშიც იღებს ის ჩვეულებრივ ამ საკვებს. ხო, რა თქმა უნდა, არაგემოთ მოყარეობის გამო ჯანმრთელობიდან გამომდინარე აუცილებლობის შემთხვევაში. როგორი უნდა იყოს ჩვენი კვების რაციონი მარხვის პერიოდში? ის უნდა გავამდიდროთ ჩვენი ორგანიზმი. მარხო გადასარეს საშუალება ბოსტნეული ხილი და ცილები და ყველა. არ არის რთული მარხვის დროსაც დავიცვათ ჯანსაღი კვება. ერთადერთი რაც არის მარხვის დროს არის ცხოველური პროდუქტები, ასე ვთქვათ, აგძალული, ამიტომ მცენარეულ ცილას უნდა ასე ვთქვათ დიდი უპირატესობა მივანიჭოთ. მცენარეული ცილა შეიძლება იყოს ლობიო, ოსპი, ბარდა, მუხუდო, სოიოს პროდუქტები, იქნება ცილის ძირითადი წყარო. მარხვის პერიოდში ბოსტნეული, როგორც მარხვაში, ასევე არამარხვაში, ხილი და ასე შემდეგ, კი, ეხლა გვექნება თქვენ სეზონურზეც თქვი, მნიშვნელოვანი არის რომ უბრალოდ ჩვენ ქართული, ჩვენი ბოსტნეული და ხილი მივირთვათ, იმიტომ რომ ეს სეზონზე მოსული ყველაზე მდიდარი არის და ქართულ მიწაზე მოსული ყველაზე მდიდარი არის ჩვენთვის ვიტამინებით და მიკროელემენტებით და მიეძალებენ მარხვითოს უბრალოდ ცომეულს. ეს ძალიან ისეთი პრობლემა არის, იმიტომ რომ რადგან თქვათ, ვისაც ხორცეული უყვარს და ვერ ჭამს, ეძალება, ნაკრდება ცომეულით. დიახ.
მადლობა ძალიან დიდი. ძალიან საინტერესო იყო რჩევების თქვენგან როგორც პროფესიონალისგან და კიდე პარალელურად შეგვილეხონ პერიოდულად ვისაუბროთ, იმიტომ რომ ბევრი კითხვაა და შევეცდებით გავითვალისწინოთ ჩვენ შევახსენოთ. სმენა ენდოკრინოლოგი, ნუტრიციოლოგი, ნაია ლატარია გახდა ჩვენი სტუმარი.